დედა-შვილის დაღუპვის გამო ოჯახი ექიმებს უპირისპირდება სამშობიარო კლინიკაში ქალი და ბავშვი გარდაიცვალნენ გამოძიებას სიცოცხლის მოსპობის მუხლით მიმდინარეობს. შემთხვევა გურჯაანში მოხდა. მძიმე შედეგის მიზეზად ოჯახი გულგრილობას ასახელებს. გარდაცვალების შესახებ პირველმა ქმარმა შეიტყო, როცა დილით კლინიკაში მივიდა. ამას წინ უძღოდა ქალთან უპასუხო სატელეფონო ზარები. არანაირი პრობლემა არ აწუხებდა. უყურადღებობით დაღუპეს უბრალოდ. ხასბები არიდა. გურჯაანში სამშობიაროში გარდაცვლილი დედა-შვილის ოჯახის წევრები მკურნალ ექიმებს უყურადღებობასა და გულგრილობაში ადანაშაულებენ. ახლობლებმა ამდრომდე არიციან, როდის და რა ვითარებაში გარდაიცვალა 33 წლის ზინაიდა აბუსერიძე. ახალგაზრდა ქალს პირადმა ექიმმა საკეისრო კვეთა 6 სექტემბერს დაუნიშნა, მაგრამ 3 სექტემბერს სამშობიარო ტკივილები დაეწყო და გამთენიისას ორსული ქალი გურჯაანის ჯეო ჰოსპიტალში შეიყვანეს. ოჯახის წევრებს მთელი დღის განმავლობაში ეკონტაქტებოდა, ბოლოს ახლობელი ღამის პირველ საათზე ესაუბრა. არეს ტკივილები ჰქონდა, თუმცა ნათესავებს უთხრა, რომ ექიმები საკეისროს არ უკეთებდნენ. ამის შესახებ პაციენტი მეგობრებსაც წერდა. ტკივილები მაქვმა რა, ჩვეულებრივად კარგად ავარო, ბავშვიც კარგად არიო, მეც კარგად ავარო. ტირილი წამოსყდა. ხო და მე უთხარი, რატო ტირი ხარ მეთქი? შენ შედი და იქი ტირე მეთქი, რომ უთხარი მეთქი, რომ გაგიკეთონ საკეისრო. ხო და არავა არ მიკეთებენ, იმიტომ რომ პატარა არისო. ხალის ხმა გავიგე და მე უთხარი, ვინ არის მეთქი და დამალაპარაკე, ვინც არის მეთქი და მითხრა, რომ ის აი ქალმა უთხრა, არის როა ჩემთან არც ლაპარაკე. ცოტა ხნის მერე დავრიგეთ ხერზე, აი მე მგონი ბოლო საუბარი იყო პირველი საათი და 13 წუთი ბოლო საუბარი იყო. ჩვენი ცხვირზე ქონდა ისა რაღაცა ლურჯი ქონდა გაკეთებული და ეგ რა არის მეთქი და ეს არისო ისაო ჟანგბადისო და მე ვთქარი გჭირდება მეთქი და კიო გჭირდებაო და ეს იყო ჩვენი ბოლო საუბარი. რატომ დაიღუპა დედა-შვილი და რატომ არ შეეტყობინეს ოჯახს, რომ ქალის მდგომარეობა დამძიმდა? ოჯახს ექიმებთან კითხვები აქვს. ახლობლებმა ზინაიდას გარდაცვალების შესახებ შემთხვევით გაიგეს, როცა ქალმა მათ სატელეფონო ზარებს არ უპასუხა. მეორე დღეს დილის 10 საათზე კლინიკაში მისულ ქმარს ცოლი და ახალშობილი გარდაცვლილი დახვდა. უყურადღებლოდ რო არ ყოფილიყო, ჯერ ეს ერთი გაგვაგებინებდნენ, თავის ქმარს გააგებინებდნენ რა მოხდა და ეს ტელეფონი რო რეკავდა, იმ პასუხს გასცემდნენ, რომ რა მოხდა და როგორ არის. ან შევიყვანეთ და ოპერაციას უკეთებთ, არ უკეთებთ, ხო ყველაფერს გვეტყოდნენ. ეს ყველაფერი არის უყურადღებობა მეტი არაფერი. ბოლოს ისე რომ მივიდა ქმარი ბევრი რეკვის შემდეგ, იქ დახვდა მძიმე სურათი რა. არც დაურეკეს, არც არავის გაგვაგებინეს, რომ ან ცუდად არის, ან ცუდად იმყოფება რაღაცა. ან სადმე გადავიყვანოთ და იქ უშველოთ, ჩვენ უშველი ვართ, ჩოულებივართ, მოკლეს ადამიანი შეუბრალებლად. სამი შვილი ზედა იყო, არანაირი პრობლემა არ ქონია. უბრალოდ ხათრიანი იყო, ვერ უთხრა ვერაფერი და შესაბამისად უკვე მოთქმელობით ყურადღება არ მიაქცეს, არ მიაქცეს და დაიღუპა რა. გამოძიების პასუხები გვაინტერესებს, რომ ეგეთი ყასბები არ იყვნენ ექიმები რა. რომ კიდე არ დაღუპონ, თორე ამას აღარაფერი აღარ ეშველება. გარდაცვლილი ქალის ახლობლები ამბობენ, რომ ქალჟამთელობის პრობლემები არასდროს ჰქონია და ორსულობაც ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ მიმდინარეობდა. ამას მოწმობს მიმოწერა, რომელსაც გარდაცვლილის მობილური ტელეფონი ინახავს. პირად გინეკოლოგს ბოლოს 1 სექტემბერს ესაუბრა და წინადღით გადაღებული ექოსკოპიის პასუხი გაუგზავნა. კლინიკა ჯეო ჰოსპიტალის დირექტორი არ ამბობს, რა გართულებები ჰქონდა პაციენტს და რატომ არ შეატყობინეს ოჯახს ქალის გარდაცვალების შესახებ. მე ვიცი, რომ სამედიცინო კოლექტივმა ყველაფერი იყო ამისთვის. ამჟამად ძალიან დასკვნულები არიან და ცოტა ხანს შეეშვა ძალიან ექსპერტიზის პასუხები მოვა. და რა გართულება ჰქონდა პაციენტს, ამაზე არ გაქვთ ინფორმაცია? სუსტად ვერ კითხეს. დედა-შვილის გარდაცვალების საქმეზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება გაუფრთხილებლობით სიცოცხლის მოსპობის მუხლით დაიწყო. სამართალდამცველებმა ზინაიდა აბუსერიძის სამედიცინო ისტორია კლინიკიდან უკვე ამოიღეს. გურჯაანის კლინიკაში მომხდარი შემთხვევის შესწავლა წამლისა და რეგულირების სააგენტომაც დაიწყო. ოჯახი ექსპერტიზის პასუხსელის, რომელმაც ახალგაზრდა ქალისა და შვილის სიკვდილის მიზეზი უნდა დაადგინოს.